ვაგრძელებ საუბრებს ინტერვიუს შესახებ. ამჯერად ვისაუბრებთ ინტერვიუს სრულობაზე. ინტერვიუს დაწყებამდე ინტერვიუერი ბავშვს უნდა დაათვალიერებინოს ოთახი, სადაც ინტერვიუ ჩატარდება. ვიდეო ან აუდიო კასეტაზე ჩაწერისას აუცილებელია ბავშვისთვის ჩაწერის მიზეზის ახსნა და იმის ჩვენება, თუ საიდან ხდება ჩაწერა. ბავშვს საშუალება უნდა მიეცეს თვითონ აირჩიოს ადგილი, სადაც დაჯდება. კონტაქტის დასამყარებლად სასურველია, რომ ინტერვიუერმა ჯერ ჰკითხოს ბავშვს მისი ოჯახის, მეგობრების, სკოლის შესახებ. შეკითხვები წელიწადის დროებზე, ცხოველებზე, ყოველდღიურ მოვლენებზე, თარიღებზე საშუალებას მისცემს ინტერვიუერს გაარკვიოს ბავშვის განვითარების ზოგადი დონე. ის თუ რამდენად ამომწურავი პასუხების გაცემა შეუძლია მას მომხდართან დაკავშირებით. მაგალითად, შეკითხვები შეიძლება ასე ჩაპოყალიბდეს და ასე მიეწოდეს: ვინ ცხოვრობს შენთან ერთად? რომელ კლასში ხარ? სკოლაში რა მოგწონს? რა არ მოგწონს? სკოლაში დასვენებაზე რას აკეთებ? გაგვითელების მერე რას საქმიანო? დაძმასთან ერთად რას აკეთებ? რა მოგწონს, რა არ მოგწონს? მშობლებთან რა მოგწონს, რა არ მოგწონს? როცა მშობლების სახლში არ არიან, რას აკეთებ? რა მოგწონს, რა არა? რა ქვიათ შენ მეგობრებს? რა მოგწონს მათში, რა არ მოგწონს? რომელი ტელეგადაცემა მოგწონს? რომელი ფილმი? რომელ გმირი? ცხოველები გიყვარს თუ არა? რომელი ცხოველები გიყვარს? რომელი კერძი გიყვარს? წელიწადის რომელი დრო გიყვარს და რატომ? ნებისმიერ ადგილას რომ შეგეძოს გამგზავრება, სად გამგზავრებოდი? რაზე ოცნებო და მის ასასრულებად რა გინდა რომ გქონდეს? სამი სურვილის ასრულება რომ შეგეძოს, რა სინატრებდი? რა საჭირო ასასრულებლად? მხოლოდ აი ესეთ კითხვის შემდეგ შეიძლება კონკრეტულ საკითხებზე გადასვლა. ინტერვიუერმა აუცილებლად უნდა აღხსნას ბავშვს, რატომ არის საჭირო მასთან საუბარი და რას ელიან მისგან. თუ კი ბავშვს ეცოდინება, რის გაგება სურთ მისგან, ის ნაკლებად აღელდება და ნაკლებად დაეჭდება. შესაბამისად, მისი პასუხები უფრო ზუსტი იქნება. წინააღმდეგ შემთხვევაში ბავშვმა შეიძლება ივარაუდოს, რომ მომხდარში მას ადანაშაულებენ და მის დასჩას აპირებენ. ასევე აუცილებელია ბავშვისათვის ინტერვიუს წესების ახსნა. ბავშვი შეიძლება ეგონოს, რომ მან არ უნდა შეუსწოროს ინტერვიუერს, თუ ეს უკანასკნელი არასწორად ახდენს მისი ნათქვამის ინტერპრეტაციას. ინტერვიუერს შეუძლია შემდეგნაირად განუმარტოს ბავშვს ინტერვიუს წესები. ვიწყებ შენთვის კითხვების დასმას. თუ შენ კითხვას ვერ გაიგებ, მითხარი ამის შესახებ ან მთხოვე გამეორება. თუ შენ არ იცი პასუხი, მითხარი რომ არ იცი. თუ შენ იცი პასუხი, მაგრამ პასუხის გაცემა შეცვის ძალიან რთულია, მითხარი ამის შესახებ. თუ შენ არ გახსოს, მითხარი რომ არ გახსოს. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ სინამდვილეში, მომხდარზე და არა გამოგონილზე. ზოგჯერ მე გავიმეორებ შენ შეკითხვას, თუ მე ამას არაზუსტად ვიტყვი ან შემეშლება რამე, მითხარი ამის შესახებ და შემისწორე. თუ შენ დაიღალე ან დასვენება გინდა, მითხარი ამის შესახებ და ჩვენ შევისვენებთ. მას შემდეგ, რაც მე დავასრულებ შენ კითხვების დასმას, შეგიძლიათ მკითხო: რა დარჩა შენთვის გაუგებარი ან მითხრა რა გაწუხებს? მე შევსდები უპასუხო შენ შეკითხვებს. ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა გვიამბოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მომენტების შესახებ: ვინ იყო ძალადობრივი ქმედების მონაწილე, სად მოხდა ძალადობა, რა ქმედებებს ჰქონდა ადგილი, რა ითქვა და რას გზრომდა თვითონ. ხა დეტალების შეკრებაზე ვისაუბრებ. ინტერვიუერმა შეიძლება დასვას კითხვები
მომხდარის დეტალების დასუსტების მიზნით. კითხვები დეტალებთან დაკავშირებით ხელს უნდა უწყობდნენ იმის დადგენას, თუ ვინ ესწრებოდა ძალადობას, რას აკეთებდნენ ისინი, რა ეთქვა ძალადობამდე და ძალადობის შემდეგ, როდის, სად და როგორ მოხდა ეს. ისეთ კითხვებს, როგორიც საკითხო არა, ან მრავალნიშნულ შეკითხვებს, უნდა ახდეს კონკრეტული ხასიათის კითხვებიც. მაგალითად, უფრო მეტი მიამბი ამის შესახებ. თუ ძალადობა მეორდებოდა, მაშინ ბავშვმა ჯერ ერთ შემთხვევაზე უნდა გიამბოთ. როცა ერთი შემთხვევის დეტალები ცნობილია, ინტერვიუერს შეუძლია ივარაუდოს მოვლენების შემდგომი განვითარება და ერთი შემთხვევიდან მეორზე გადატანის საუბარი უნდა განხორციელოს ისე, რომ დასვას კითხები, რომლებიც გაამჟღავნებენ სათანადო დეტალებს. ინტერვიუერმა არ უნდა იხმაროს ისეთი სიტყვები და გამონათქვამები, როგორიცაა მაგალითად ორალური სექსი, სქესობრივი აქტი და სხვა ეგეს. ვინაიდან ისინი ერთი და იგივეს არ ნიშნავს ბავშვებისა და დიდებისათვის. ინტერვიუერის ამოცანა ზუსტად გაიგოს, რაზე საუბრობს ბავშვი. ინტერვიუერი დაინტერესებულია მომხდარი ძალადობის დეტალების, რაც გდობდა, რა ესმოდა, რას ხედავდა ბავშვი. აი ამათი დაწვრილებითი აღწერა. ასევე იმით უნდა დაინტერესე, ვინ იმყოფებოდა იქ, ესე იგი ძალადობამდე და ძალადობის შემდეგ. სად იყვნენ ამ დროს მშობლები, ვინ რა თქვა. თუ ბავშვი აცხადებს, რომ მას მომხდარზე უფროს უამბო, ინტერვიურმა უნდა გაარკვიოს გარემოებები, სადაც ეს მოხდა, რა ითქვა, რა ზომები იქნა მიღებული. ბავშვმა შეიძლება აღწეროს ის ნივთები, რომ საუბარი ალბათ ფოტოებზე, წიგნებზე, ჟურნალებზე, ტანსაცმელზე და სხვა რაღაცებზე, რომლებიც გამოიყენა მოძალადე. ასეთი ნივთების აღმოჩენა ხელს შეუწყობს ბავშვის მონათხრობის ისტორიის დადგენას. ეხა ვისაუბროთ ენობრივ წესებზე ბავშვებთან ინტერვიურებისას. ამ დროს სასურველია გამოვიყენოთ მარტივი, ყოველდღიური სიტყვები და გამონათქვამები. დავსვათ მარტივი და მოკლე შეკითხვები. გზერ შეკითხვა უნდა დაიყოს რამდენიმე მოკლე შეკითხვად. ყოველ მათგანში უნდა იყოს მხოლოდ ერთი ახალი მთავარი აზრი. ნაცვალ სახელების ნაცვლად გამოვიყენოთ საკუთარი სახელები და გეოგრაფიული სახელწოდება. ასე მაგალითად, ასე შევიკითხოთ: რა გითხრა ადამ და არა რა გითხრა იმან. იგითხეთ: სამზარეულოში ბევრი ადამიანი იყო და არა იქ ბევრი ადამიანი იყო. თავი შეიკავეთ ამგარი შეკითხვებისა: გახსოვს თუ არა რომ? გაითვალისწინეთ, რომ პატარა ბავშვი სიტყვებს მხოლოდ პირდაპირ მნიშვნელობით ხმარობენ. თავი შეიკავეთ შემთხვევისაგან: რატომ? ბავშვი შეიძლება იყოს, რომ მას ადანაშაულებენ და მან მომხდარი კი არ უნდა აღწეროს, არამედ თავი უნდა იმართოს. ეხა როგორი შეკითხვები შეიძლება დავშოთ ბავშვს? ესენი არიან: ღია შეკითხვები, ანუ ფოკუსირებული. მაგალითად: რას აკეთებდა გიორგი, როცა საძინებელში შეხვედით? ან შეკითხვები პასუხის ვარიანტებით. მაგალითად: საწახვედი შენ და გიორგი, საძინებელში, სამზარეულოში თუ დერეფანში? შეიძლება იყოს დახურული შეკითხვები, ანუ შეკითხვები, რომლებიც საჭიროებენ პასუხს, დიახ ან არა. მაგალითად: გიორგი გემუქრებოდა? ან მიმართული შეკითხვები, მაგალითად: და მაშინ შენ და გიორგი საძინებელში შეხვედით? ხო, მასია. ასეთი შეკითხვისაგან თავი უნდა შევიკავოთ. ისეთ კითხვებს, როგორიცაა კი თუ არა, ან მრავალნიშნულოვან შეკითხვებს, უნდა ახდეს კონკრეტული ხასიათის თხოვნაც. უფრო მეტი მიამბე ამის შესახებ. და ბოლოს, ინტერვიუს დასრულება როგორ განახლება? თუ ბავშვმა ინტერვიუერს
არასრული ინფორმაცია მიაწოდა, აუცილებელია მასთან შეთანხმება შემდეგი შეხვედრის შესახებ. Თუ ინტერვიუებისას ბავშვი სხვა სპეციალისტთან გაგზავნის საჭიროება გამოჩნდა, ინტერვიუერმა ამის შესახებ უნდა უთხრას ბავშვს. ბავშვი შეიძლება დაინტერესდეს საკუთარი უსაფრთხოებით და იმით, რა მოუვა მის მოძალადეს. ინტერვიუერი მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ გულწრფელი პასუხი გასცეს ბავშვს. Მან უნდა განუმარტოს ბავშვს, თუ როგორ უნდა მოიქცეს საზოგადოებაში მოძალადესთან შეხვედრისას. Თუ დაძალდობის ფაქტი არ დადასტურდა, ანუ ძალადობას ადგილი არ ჰქონია, ინტერვიუერმა მადლობა უნდა გადაეუხადოს ბავშვს თანამშრომლობისა და დროის დათმობისათვის. ინტერვიუერი უნდა დაინტერესდეს, აქვს თუ არა ბავშვს შეკითხვები. საუკეთესო გზა ბავშვის დასარწმუნებლად იმაში, რომ მასზე ზრუნავენ და არ არიან გულგრილნი მისი შემდგომი ცხოვრების მიმართ. ინტერვიუერმა შეიძლება ბავშვს მისცეს საკუთარი ტელეფონის ნომერი და აუცნოს, თუ როგორ შეიძლება მისი ნახვა, თუ კი მომავალში ამის საჭიროება იქნება. ინტერვიუერი ამთავრებს საუბარს პოზიტიურ ნოტაზე, რათა ბავშვს დაანახოს, რომ არსებობს ადამიანები, რომლებიც მასზე ზრუნავენ. ურთიერთობის მნიშვნელოვანი წესები. არსებობს ხუთი არა და დიახ, რომელსაც ჩვენ ვემორჩილებით და რომელიც უნდა გავითვალისწინოთ: ძალადობა განცდილი ან ძალადობის ეჭვქვეშ მყოფ ბავშვთან საუბრისას. ხო, ნახოთ, რა არის ხუთი არა. არ შეშინდეთ, არაჩვენოთ, რომ თქვენ შოკირებული ხართ, რასაც არ უნდა ამბობდეს ბავშვი ან მშობელი. მეორე, ნუ გააუფასუროთ მათ ტკივილს. ისეთი გამონათქვამები, როგორიცაა: ეს არ არის მიზეზი აღელვებისათვის, მხოლოდ იმას აჩვენებს, რომ თქვენ მისი არ გესმით. მესამე, ნუ შეეცდებით მის გამხიარულებას. ადამიანს სტკივა, ის ცუდად არის. მეოთხე, არ უსაყვედუროთ ბავშვს იმის გამო, რომ აქამდე არავის უამბო ამის შესახებ და არაფერი გააკეთა მის აღსაკვეთად. მეხუთე, არ შეპირდეთ, რომ საიდუმლოდ შეინახავთ მონათხრობს. თქვენ შეგიძლიათ შეპირდეთ პრობლემის შინაარსის საიდუმლოს შენახვას, მაგრამ არა ძალადობის ფაქტისა. ეხა ხუთი დიახ, რომელსაც ჩვენ გავითვალისწინებთ ძალადობა განცდილ ან ძალადობის ქვეშ მყოფ ბავშვთან საუბრისას. უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ვაგზნობრიდან და უთხრათ, რომ გვესმის მისი, უთხრათ, რომ გჯერა მისი, დავარწმუნოთ, რომ არ თვლით მას მომთარში დამნაშავედ და უთხრათ, რომ ის მარტო არ არის და თქვენ ყველაფერს გააკეთებთ იმისათვის, რომ ძალადობა აღარ განმეორდეს.